არსებობს ორი ტიპის мотиваცია, გაქცევის мотиваცია, როდესაც შენ ცხოვრებაში ხდება რაღაცა დისკომფორტი და შენ ამ დისკომფორტს გაურბი ხარ და სანამ ეს დისკომფორტი არის, მანამდე შენ ხარ აქტიური, დისკომფორტი გათავდა, ან ისეთი ინტენსიური აღარ არის, შესაბამისად ის ენერგია, რომლის გამომუშავებაც ხდებოდა აი ამ დისკომფორტის გამო, ესეც გაჩერდა და შენ შეჭერდები. ძალიან ხშირი სიტუაცია, როდესაც ადამიანი არის მაგალითად უფულოდ, ფინანსურად გაჭირვებული, შემდეგ იწყებს რაღაცა მოქმედებების განხორციელებას იმისთვის, რომ გაუჩნდეს ფული, და როგორც კი გაუჩნდა რაღაცა რაოდენობის ფული და ასე ვთქვათ, ხვალ მშიერი არ მოკვდება, ჭერდება. არა და აქვს მეტის პოტენციალი მაგალითად. ეს არის ძალიან ხშირი ჩივილი გაყიდვების სამსახურში. აიყვანეს ადამიანი, მიაღწია მან რაღაცა ზღვარს, ასე ვთქვათ, რაღაცა მაჩვენებლებს, რაღაცა გაყიდვებს აკეთებს, სთავაზობენ უფრო კაი პირობებს, ბონუსებს, ანუ ზრდის პირობები აქვს დიდი. რომ მასაც კონდეს, ასე ვთქვათ, უფრო მეტი შემოსავალი. ადამიანები ჭერდება და კარგავენ мотиваციას. რატო? იმიტომ რომ ნასწავლი აქვს ცხოვრებაში, ბავშვობაში თუ დიდობაში, საკუთარი თავის მოტივირება დისკომფორტით. ანუ დისკომფორტი არ არის, мотиваციაც არ არის შესაბამისად. მეორე მიზეზი, რატომაც შეიძლება გაჩერდეს ადამიანი და არ იყენებდეს თავის პოტენციალს, ეს არის საზრისების დაკარგვა. როდესაც დაკარგულია პასუხი შეკითხვაზე, რისთვის ვაკეთო ეს ყველაფერი. ფსიქოთერაპიაში ვლინდება ხოლმე ძალიან კარგად, როდესაც ფსიქოთერაპიის ფორმატში მუშაობ ადამიანებთან. მაგალითი. მამაკაცი რაღაცას ინტენსიურად აკეთებს, შრომობს, ვითარდება და მისი мотиваციის ნაწილი არის ოჯახის კეთილდღეობა. შემდეგ ურთიერთობები ერევა მეორე ნახევართან და მისი мотиваციაც სადღაც ქრება. და ეს შინაგანი ჟინი არა აქვს. აქ საქმე არის, ასე ვთქვათ, საზრისებთან და ღირებულებებთან, რისთვის. თუ ეს, ასე ვთქვათ, რაღაცა ფორმით ჩამოიშალა, აქაც შეიძლება twin-მა სხეულს მიცეს ბრძანება გაჩერდი და ენერგიის გამომუშავება ვეღარ ხდებოდეს.